Ამწუთებში ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი პარტიის ოფისში ბრიფინგს მართავს, ჩვენ მის განცხადებას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. საკუთარი სამშობლოს დეოკუპაცია და გაერთიანება. Არ აქვს მნიშვნელობა არანაირ პარტიულ ინტერესებს და პოლიტიკურ იდეოლოგიებს. ქართველი პოლიტიკოსის ცხოვრების მისია უნდა იყოს გააკეთოს ყველაფერი, რომ იცხოვროს გაერთიანებულ საქართველოში. Არ არსებობს უფრო დიდი მიზანი, ვიდრე ქართველი ხალხის, ქართველ ხალხს კონდეს საკუთარ სამშობლოში ბედნიერებისკენ სწრაფი შესაძლებლობა, კონდეს ერთიანი სამშობლო, სამართლიანი გარემოს და შესაძლებლობებით სავსე ქვეყანაში ცხოვრების უფლება. Არის კითხვა, რა უნდა მოხდეს, რომ საქართველო გახდეს ერთიანი? Რა არის წინაპირობა საქართველოს ერთიანობის? Პასუხი ცალსახა და მარტივია. Რუსეთი უნდა დამარცხდეს უკრაინაში. Თუ რუსეთი მარცხდება უკრაინაში, ჩვენ საქართველოს გვიჩნდება შანსი გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა. Მაგრამ თუ რუსეთი ამყარებს მშვიდობას უკრაინაში, ისეთივეს როგორც იყო ბუჩაში, ირპენში, მარიუპოლში, მაშინ საქართველო არათუ გაერთიანდება, არამედ დაისმევა შეკითხვა. Არსებობს კი საქართველო. Მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ რუსეთი მარცხდება უკრაინაში. მარცხდება იმიტომ, რომ ბოროტს აუცილებლად ძლევს კეთილი. მარცხდება იმიტომ, რომ რუსეთის ეკონომიკა არის ცივილიზებული სამყაროს ეკონომიკის 2% და მას უპირისპირდება სრულიად ცივილიზებული სამყარო. მარცხდება იმიტომ, რომ განვითარებული სამყაროსთვის რუსეთის დამარცხება ისეთივე მნიშვნელოვანი და ისეთივე ყოფნა არ ყოფნის საკითხია, როგორც უკრაინისთვის. Მარცხდება გმირი უკრაინელი ხალხის და მათ შორის გმირი ქართველი მებრძოლების თავგანწირით. რუსეთი მარცხდება უკრაინაში, მან დატოვა კიევის, ჩერნიგოვის, ხარკოვის, სუმის ოლქები. რუსებმა დატოვეს ხერსონი, ლიმანი, იზიუმი და ბოლო რუსი ჯარისკაცით აუცილებლად დატოვებს უკრაინას. რუსეთი ობიექტურად მარცხდება, რუსეთი მარცხდება და რუსეთის დამარცხება, ეს არის გარდაუვალი შემდგარი ფაქტი. ეს არის კანონზომიერება და ეს არის გარდაუვალი. ჩვენ ხედავთ უკრაინისთვის გადასაცემი შეიარაღების კვეთს, მათ შორის უახლესი შორსმსროლელი მძიმე შეტევითი შეიარაღების ნაწილში. რუსეთი მარცხდება და ეს ჩანს თუნდაც რუსეთის სამთავრობო არხებზე, სადაც სრული ისტერია აქვს რუს პროპაგანდისტებს. უკრაინის გამარჯვება კი საქართველოს გამარჯვება იქნება იმ შემთხვევაში, თუ საქართველო თავად არ აირჩევს რუსეთის ხალხს. ქართველი ხალხის 80%-ზე მეტი სრულიად გულშემატკივრობს უკრაინას, თუმცა რუსული ოცნება არ წარმოადგენს ქართველი ხალხის ნებას. ამიტომ მიმართავ ირაკლი კობახიძეს. რუსეთი ობიექტურად მარცხდება უკრაინაში და მხოლოდ ბუნებით პუტინის მხარდამჭერი უშვებს, რომ ბოროტება გაიმარჯვებს და სიკეთე დამარცხდება. მას შეუძლია უარი თქვას ქართველობაზე და არ გულშემატკივრობდეს უკრაინას, მაგრამ მან უნდა იცოდეს, ქართველი ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა მისრაფის სიკეთის გამარჯვებისკენ და მისი ქვეყნის გაერთიანებისკენ. ერთიანი საქართველოსკენ და ქართველი ხალხის პასუხი მისი ნების გაყალბებაზე, მისი წარსულის, აწყოს და მომავლის გაქრობის მცდელობაზე იქნება დამანგრეველი მისი მტრებისთვის. საბოლოო ჯამში პუტინის ლაკია მსახური კობახიძე იმსახურებს იყოს მარგარიტა სიმონიანის სალავიოვის გვერდით და ისიც მოხდეს დასასანქცირებელთა სიაში, როგორც თავარი რუსეთუმე პუტინისტი საქართველოში. მადლობა.